ციხის თავის სამყოფელი მასში. აგერ ფანჯრები რომ მოჭაფე ნაგებობა, გვერდით არის შეხედოთ ეს იყო აბანო. თაბანო. თავისი ისეთი ორიგინალური ხალმომარაგები ხდებოდა თვალი შემო. ონი დინოზავრია ე გაბო უძველესი ადამიანიდან დასაბული ყველა პერიოდში საზოგადოების განვითარების ყველა ეტაპზე იყო ცხოვრება და იქნებოდა კულტურა. რისი ნახვის საშუალება ჩვენ არქეოლოგებმა შემოაწინააღმდეგოს შევძელი და აი ამ გმანისის მიწის ქვეშიდან გამოგემზეურა ის დიდი კულტურა, რისი შემქმნელები ჩვენ ძლაბებია.